სიგარეტი, რომელიც აღარ გაბედნიერებს. სიგარეტი გეგონა დახმარება იყო, დასვენება, დამშვიდება, გაქცევა, მაგრამ ბოლო დროს აღარც გემრიელია, აღარც რეალურად რჩება, უბრალოდ ჩვევა გახდა, რეფლექსი და შენც ჩარჩი ამ ჩვევაში. ყოველ ღეს ისე იღებ, რომ ვერც ამჩნევ და არც არავინ გეუბნება ამას, მაგრამ შენს სხეულს უკვე აღარ მოსწონს, გაღიზიანებს, ღლის, ფალბურთს მსხვევს, სუნთქვა გიმძიმდება და სარკეში არც კი გინდა ჩახედვა. სიგარეტი არ გეხმარება, ის გიყუჩებს დროებით და როცა შენ თავს უხშობ სუნთქვას, სხვას რას უშვები და შეგიძლია თავისუფლება, რომელსაც დღეს აკლდები. შენი თვიტვები, შენი ენერგია, შენი სიმშვიდე დაბრუნებადია. მომწერე და მე დაგეხმარები. შეიძლება შენ არ გჯერა ჯერ, მაგრამ შენ ამას შეძლებ, რადგან ჩვენ ბევრმა შევძელით და ეხლა შენი ჯერია. და შენ მარტო არ ხარ, შენ ერთ გადაწყვეტილებაზე დამოკიდებული.